გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. მყიარული ფუტკრის გვერდიდან დღევანდელი ვიდეოს თემა იქნება წაბლის და ცაცხვის ღალა. ვისაუბრებთ წაბლზე, ცაცხვზე. კიდევ პრობლემური ოჯახები იყო, რომელიც მეწითელი ფერის სტიკერით მოვნიშნენ, სადაც იყო დედა ფუტკრის პრობლემები. აი ახლა ვაპირებ, რომ სპეციალური გალიის საშუალებით მივცე პრობლემური ოჯახებს ახალი დედა ფუტკრები. ძალიან ბევრი საქმე არის მეგობრებო. ახალი ფიჭები უნდა მივცე ოჯახებს, ასაშენებელი ფიჭები. ერთ ოჯახს სათული უნდა შემოვადგა. წაბლის ღალა არის ახლა. ამთავრდება მალე ასეთი 5 დღეში ალბათ. უნდა ვნახო ზოგადად რა სიტუაცია არის. პირველ რიგში დავიწყებ აი იმ პრობლემური წითელფერიანი სტიკერი ოჯახებისთვის ახალი დედების მიწოდებას. აი მეგობრებო, სპეციალური გალიის საშუალებით აქ მოთავსებული არის დედა ფუტკარი რამოდენიმე ფუტკართან ერთად. აი აქედან ხდება დედა ფუტკრის გამოსვლა გარეთ. აი ესე ჯოხით გავაკეთოთ პატარა გვირაბი, ასე გამოჭრასავით გვირაბი, პატარა გვირაბივით, რომ გავუადვილოთ უდედო ოჯახს დედის გამოყვანა. დავეხმაროთ ფუტკარს. ეხლა ყველაფერი ეს ძალიან სწრაფად უნდა გავაკეთოთ. დედა ფუტკარს არ უყვარს დიდხანს გარეთ ყოფნა და რომ არ დავაზიანოთ. ახეთ მეგობრებო, ჩარჩო ოდნავ დავაშვო ერთმანეს, რომ აი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. აი ეს გავჭედავთ. არსად არ წავა ეს და გვერდით ჩარჩოსაც და ესე ყარად რომ იყოს. არაფერი აღარ ჭირდება ხლ ემ ოჯახს. აუ აქეთ რა ამბავია. ეს 4 ჩარჩო ამოტენილი აქვს თაფლით და აქეთაც ეს 5 ჩარჩო თაფლი, 6 ჩარჩო თაფლი. აი 15 კილო იქნება მეტი. მოკლედ მეგობრებო, ამ ოჯახს ხლ მეტი არაფერი აღარ ჭირდება. ერთადერთი რაც მინდა რომ გავამახვილო ყურადღება, წითელი ფერის სტიკერს დავტოვებთ. დავტოვებთ მანამდე, სანამ არ დავინახავთ რომ ამ ახალმა დედამ დაიწყო კვერცხის დება. მეგობრებო, როდესაც ახალ დედას ვაძლევთ ოჯახს, დედა ფუტკარი რამოდენიმე დღე როგორც წესი იმყოფება გალიაში. ამიტომ შეიძლება ის იყოს დასტრესილი. ეს ტერმინი არის ასეთი, დასტრესილი დედა. შეიძლება თავიდანვე არ დადოს კვერცხი. ეს იმის ბრალია რომ დიდი ხანი არის დატყვევებული. ამიტომ საგანგაშო მდგომარეობა არაფერი არ არის. შეიძლება 2 დღე, 3 დღე არ დადოს კვერცხი, მაგრამ შემდეგ ეს ყველაფერი უნდა გამოასოროს და უნდა დაიწყოს ინტენსიურად კვერცხის დება. გავაგრძელოთ მეგობრებო მუშაობა. კიდევ ერთი ოჯახი მყავს. აი იმ ოჯახსაც უნდა მივაწოდოთ დედა ფუტკარი. გარეგნულად რომ დავათვალიერე მეგობრებო, ძალიან კარგი დედა არის. ქერათმიანი, ვარდისფერი ლოყებით მეგობრებო, ღია ფერის თვალებით. ძალიან ფრთხილად გავაკეთოთ პატარა გვირაბივით. არ დავაზიანოთ შიგნით ყოფნი ფუტკრები. იუცეთ ოჯახს. გასაული მდგომარეობაა მეგობრებო. ბლუმდე სავსე არის მეორე კორპუსი. ამ ოჯახში ძალიან ბევრი თაფლი არის. ალბათ იქნება მიახლოებით 50 კილო. ყველა ვარიანტი. იუესი ახალი ფიჭა რომ აშენოს და გადავიდეთ შემდეგს კასთან სამუშაოდ. მაგარი სიტუაცია არის. მოკლედ წელს აკაციის ღალაზეც და წავლის ღალაზეც ამინ დემმა ძალიან შეგვიწყო ხელი. მაყოფილი უნდა იყოს ესეთ მეფუტკრეები. მოსავალი არის. ახალი ჩარჩო მეგობრებო. წაბლის თაფლი 1 ჰექტარიდან დაახლოებით 250 კილომდე ხებულობს ფუტკარი. კიდევ წაბლის ხე შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩრდილად მეგობრებო და ამიტომ თუ ფუტკარი არ გიყვართ და თაფლი არ გიყვართ, ისე მაინც ნუ მოჭრით წაბლის ხეს. თუ არა მერე ჭადრის ხესთან რომ მივიდეთ, ჭადრის ხე თაფს არ მოხსნის. ფეისბუქზე შევხვდა მეგობრებო, ძალიან კარგი გვერდი, თემატური არის ბუნებასთან. Word ასე ქვია, გვაწვდიან ძალიან საინტერესო ინფორმაციებს ცხოველებზე, ფრინველებზე, ქვეწარმავლებზე. მოკლედ მე ძალიან მომეწონია ეს გვერდი და დავალაიქე. ვიდეოს აღწერაში იქნება ლინკი.
გადადით დაალაიქეთ, ძალიან საინტერესო და სასარგებლო გვერდი არის. წაბლი არის გავრცელებული ძალიან ტყიბულის რაიონში და ლეჩხუმის ხარეში. ამიტომ ხშირად მეფუტკრები სამთავროთ ადიან მაგ მხარეებში. ნუ სადაც არის ახლა წაბლი, იქ არის ცაცხვიც. ესენი ბავშვების მაკაცები ვით არიან, ორივე ერთად არის ყოველთვის. ძალიან მალე მეგობრებო საფუტკრეში მეყოლება სტუმრები. იუთუბერები მეყოლება სტუმრად, ჩემ მეგობრებს გაგაცნობთ. კაი ხალხს. მოკლედ დიდი მადლობა ამ ვიდეოს ნახვისთვის. დაალაიქეთ მეგობრებო ვიდეო. ველოდებით წაბლის თაფს, ველოდებით 3000 გამომწერს. ძალიან მალე მეყოლება 3000 გამომწერი. დიდი მადლობა ყველას.